ნაციონალურმა მოძრაობამ საპარლამენტო ბოიკოტი შეწყვიტა. უმცირესობის წევრები ამბობენ, რომ ტრიბუნა საკუთარი პოზიციის დასაფიქსირებლად გამოიყენებენ. ნაციონალებმა საპარლამენტო საქმიანობას ბოიკოტი 28 ივნისს გამოუცხადეს, მიზეზად კი ფინანსური პოლიციის მიერ მერიისა და საკრებულოს მაღალჩინოსნების დაკავება დასახელდა. ბოიკოტის განმავლობაში მრავალი ფაქტი დაგროვდა ადამიანის უფლებათა დარღვევის თვალსაზრისით, როგორც ხედავთ თავისუფალი აზრის გამოხატვასაც სერიოზული პრობლემები შეექმნა ჩვენს ქვეყანაში. ამიტომ ვფიქრობთ, რომ ამ სიტუაციის გათვალისწინებით ჩვენგან უგუნურება იქნება არ გამოვიყენოთ საპარლამენტო ტრიბუნა და მისი მეშვეობით აფსადო ჩვენი ხმა მივაწვინოთ ჩვენს მოსახლეობასა და ხელისუფლებას. ბატონ თევდორაძემ დააყენა საკითხი, რომ მოვიწიოთ საგანგებო სხდომა ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტს. საკითხი იყო არასწორად, ანუ სამართლებრივი პროცედურები დაცული არ იყო, რაც რეგლამენტით არის დადგენილი, თუმცა ამის მიუხედავად კომიტეტი მზად არის მოусმინოს მათ რა წუხილები აქვთ. ისინი ამბობენ, რომ გუშინ დაკავებულ პირებთან დაკავშირებით არის საჭირო საგანგებო სხდომის მოწევა. თავმჯდომარემ ძალიან მართებულად განუმარტა, რომ მათ პროცედურა უნდა დაიცვათ.